2025 წლის 24 თებერვალი. მოგესალმებით ლანჩხუთის სოფელი კოკათიდან. 2 მეტრზე მეტია თოვლის საფარი. გზა ჩვენ არ გვაქვს. შუქი ჩვენ არ გვაქვს. სახლები გასათოლია, ვინც ადგილზეა აქ ითოლავენ, ვინც ვერა მეზობელთან რო გადახვიდე. დაეხმარო, კაციშვილი გადამსვლელი არა, იმიტომ რომ გზაზე ვერ გევლი, უმხელა თოვლია და გზაზე ტრაქტორს არ გოვლია. მანქანა გერ გამოთხრილი მყავს იმის გამო, რომ ტელეფონი დავდენო, ში შუქი არ ყოფილა 20 თებერვლის მერე. 20 თებერვალს მერე თოვს. და მე თუ ვიცოდი 8 თებერვლის მერე რომ მე 20 თებერვალს მერე თოვა იწყებოდა, ხელისუფლებამ არ იცოდა? მოუმზადებელი რო შეხვდნენ ზამთარს? მაგრამ კაცი არაა პატრონი სამწუხაროდ. პატრონი არაა არავინ. არც ცენტრალური გზებია გაწმენდილი და არც ადგილობრივი. მოხუცებია სოფელში, ბავშვებია. აგერ ჩვენთან დაბლა კოკათში რაული მარშანიშვილი ავადაა, სიცხეებს ვერ უკლებენ. კაცი პატრონი არაა. რამოდენიმე სახლი ჩანგრეულია ჩოჩხათის თემში. რომელიც მე ვიცი და რომელიც მე არ ვიცი, კიდე ვინ იცის რამდენია. სამწუხარო რეალობაში ვართ. დაგვიკიდნენ ბოლომდე ფეხებზე, რასაც ქვია დაგვიკიდეს. სამწუხაროდ ეგეთი რეალობა გვაქვს. ვინც ამის გამო ნაციონალი დამიძახოთ, ვერ მოგიტყამთ ყველას პატრონი.